გამარჯობათ, ჩემო კარგებო, როგორ ხართ? მოვედით, მიდან. დათუნა. მე არჩევ დათუნა. როგორ ხართ? დღეს გვექნება ესეთი ლაპარაკის ვიდეო. იმიტომ რომ შევპირდი ერთ ჩემ გამომწერს, რომ გადავიღებდი ვიდეოს ჭურჭლის თარიღთან დაკავშირებით. და მეორე ის რომ შევპირდი ჩემ კარგ საყვარელ გოგოს ნუკის, ვინც არ იცით ნუკის ვლოგს რო არის, მაგრამ უმეტესობა იცით რა თქმა უნდა და საერთო გამომწერები ყავს. ხო და მინდა ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი. ნუკი მაშინ დასვა ესეთი კითხვა, თუ როგორ აძინებთო შუა დღესით, ხო ალბათ შუა დღესით იყო ბავშვო, ან მოკლედ ძილთან დაკავშირებით იყო ვიდეო და მინდა გითხრათ ჩემი გამოცდილება, ანუ გითხრა ნუკის და მოკლედ რავი, თუ ვინმეს დაგჭირდებათ, დაგჭირდებათ რა, ახლა ესეთი ეს არა მოგს, მაგრამ ჩემ გამოცდილებას გაგიზიარებთ. რა თქმა უნდა, პირველ ბავშვზე როგორც ყველა დედა ალბათ, უფრო ესეთი არის რაღაცა სხვანაირად არ შეიმჩნევთ ბავშვების ყვირილი. ესე ხდება ხოლმე, სულ რაღაცას იყოფენ, რაღაცას კამათობენ. დედი ხო და პირველ ბავშვზე რა თქმა უნდა, როცა არაფერი არ იცი, ანუ არაფერი არ იცი გაგებით, რომ მაინც პირველია და ყველაფერს ისე აკეთებ უფრო გაფაციცებით. იყო ისე, რომ ძალიან დიდი ხანი ვაძინებდით ხელში. ძალიან დიდი ხანი ვაძინებდით ხელში, ეს ხანაობით, სიარულით, ნუ ძალიან დიდი ჭრევით არა, მაგრამ ხანაობით. დავდიოდით ესე ხანმე მე, ხან ჩემი მეუღლე და მოკლედ აი ესე დავდიოდით აკეთებით და აი ხო რომ ახსენდება არისთვის ვაკეთებდით საერთოდ არ ვიცი, ან რა არ ვიცი, მართლა არ ვიცი, ვერ ხსნი რატო ვაკეთებდით ამ ამას, ნუ ფაქტია ბავშვი არის ძინა. ბოდიშით. ხო და ну, რა თქმა უნდა, ბავშვიც არის ძინემ და ბავშვსაც გააჩნია, როგორ აი მაგასაც ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, არ არის ის, რომ ყველა ბავშვს ერთი ხერხი შველის და ერთი მიდგომა შველის. არა, ზოგიერთი სხვანაირი ბავშვია, ზოგიერთი თავისებურად ესეთი წყნარია, ზოგიერთი ძალიან ცელქია. მოკლედ, 1000-ნაირი ტიპი, ბავშვის ტიპი არსებობს, ხო? ხო და ნუ მოკლედ ჩვენი პირველი ბავშვი იყო ის, რომ ხშირად ხელში ვაძინებდით და ფაქტიურად არასდროს არ ძინებ და თავისით ნამდვილად. ну როცა გაიზარდა მერე. ну მეორე რო გაჩნდა იმასაც რაღაცა ცოტა უკვე შევანელეთ ისე და უკვე დაუწყეთ მიწოლით დაძინება. მიწოლით დაძინება და ესე იძინებდა. ну რა თქმა უნდა თავიდან თამაშობს, ყველა დგება, წვება, შენჭკუაზე ვინ გაჩერდება, ეხლა დაწვეზე დაიძინას და მოკლედ როგორც იქნა მერე იძინებდა ხოლმე. მესამე ბავშვიც ეგრევე, უკვე აღარ ვაძინებდით ხელში მიწოლით და ну ეს ძალიან პატარა, ამას ვერ დატოვებ ისედაც და ну რა თქმა უნდა ამის წინ გაბრიელს უკვე ესე უკვე ჩვენი სტილი არის ეს, რომ როცა ვაძინებდით გორზე მიუწვებოდით და შუა დღის ძილის დროს, ხო, რა თქმა უნდა, ანუ თავისაწოლში, შუა დღის ძილის დროს, თავისაწოლში აძინავთ უფრო უმეტესად. ხო და ანუ ხო, ну, ეხლა ესე როგორ არა, სანამ აქად მოვიდეთ, თავისაწოლში აძინავთ, უბრალოდ ეხლა აქ რო ზევით ქვევით არ მე არა, ქვევით ვაძინებ ხოლმე. რა თქმა უნდა, თუ არის ხოლმე საშუალება, რომ არ გააღვიძო სხვა ბავშვებმა. ხო და აი ესე ვუწვებით ხოლმე და ცოტა ხანში ძალიან თავისით ჩვეულებრივად უკვე ბავშვი ხვდება, რომ რითვისაც წვება და ესე იძინებს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან პატაცუნა ბუნებრივ კვებაზეა და იძინებს, ну, იცით რის დროსაც. ხო და აღარ ვაქანავებ ბავშვს ხელში და ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, როცა არ აჭანჭყალებთ ბავშვს და ისე აძინებთ.
და ძალიან კარგია და არ ვიცი ჩვენ არა გვაქვს მაგი გამოცდილება რომ ესეთი ის რო არის რომ ბავშვი დატოვო ოთახში უთხრა რომ აი უნდა დაიძინო და დაიძინოს არა ჩვენ არა გვაქვს ეგეთი და არც არასდროს არ მიცდია რატომღაც რა ვიცი არ მიცდია იმიტომ რომ ერთი ორჯერ მქონდა რაღაცა მცდელობა და ტირო ბავშვი და შემეცოდა ვერ გაუძლო ჩემო გულმა და ასე რომ შევედი ძალიან მივესალმები თუ გამოგდით ეგ და აი ესე დატოვებით ბავშვის და ანუ უთხრა და ახლა დაიძინო და დაწვე ნუ ესე კი აკეთებენ ოღონდ რომ დიდები როცა იძინებენ და არა პატარა რა თქმა უნდა და რაჯობია ისე რო თქვა სიმართლე როცა ეხუტები ბავშვს და ისე იძინებს ნამდვილად უფრო რა ვიცი ჩემი აზრით ეს არის ჩემი აზრი არავის არ ვახვევ თავს არავის არ განეკითხავ ანუ არ განვიკითხავ რომ რატო ტოვებს და რატო არ ეხუტებით ყველას თავისი საქმე ყველა თვითონ წყვეტს როგორ გაზარდოს და აღზარდოს თავისი შვილი რა თქმა უნდა ჩემი შემთხვევაში ესე არის მირჩენია ეს პატარა ანუ სანამ პატარები არიან ბავშვები მაქსიმალურად გავატაროთ მათთან დრო და მეტი სიყვარული სითბო და ჩახუტება ვანახოთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ მერე გაიზრდებიან არავის აღარ მოუნდება ისე ჩახუტება როგორც პატარაობაში და ასე რომ მაქსიმალურად ვეცადოთ რომ გამოვიყენოთ ეს კბილი წუთები და წლები მოკლედ ესეთი ამბები ხო რა ვიცი შეიძლება ბევრს არ დაგაინტერესებთ ეს თემა მაგრამ მოკლედ შეპირდინეს რომ აუცილებლად უნდა ჩამეწერა და გამეზიარებინა ჩემი გამოცდილება მაინც ხუთი შვილის დედა ვარ ეს ვაჟი ბეტონი მეხუთეა ვინც არ იცით და პირველად მიყურებთ ვარ ნინო 36 წლის თბილისიდან მეხუთე ვაჟი ბატონი აგერ მიზის პატალა და თუცი რომელსაც ახლა მოყვანა განახებ ციგუცი და თუცი სამოვიდა უკვე ქვედა ორი კბილი ესეც საყვარელი მოდი ჩი მოდი ჩი მოდი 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 ну რა თქმა უნდა ეს კბილები რომ ამოდეს ხო რა თქმა უნდა ყველა იდორბლება ძალიან მოყვარს მაგიდასთან აი ესე დაჯდომა იგივე ჩამოძია ვაი მე დავდაბლეთ ყველაფერი ხო და მიდი აი უთხარი ივანეს და ჩაგერ თავს და ისაპი რა ვეშაპი ხო უთხარი მიდი ივანეს უთხარი და ხო ჩაგერთა ხო და დათუნა ვაჟი ბატონი დავითი არის უკვე 7 თვის ой ის რა სწორედ აგო დაიცადე გაბრიელ არ დამიყირავდე არის 7 თვის და მოგვივიდა უკვე 2 კიჯი ქვედა დამოცადე ქეცო მიდი ჩაურთე ამას ვეშაპი უნდა თუ რაღაცა მიდი რა კი მიდი ჩაურთე და მოდი ხო და ეგეთი მოკლედ ლაპარაკის ვიდეო გქონება დღეს ამ ახალწლებამდე ხო ახალწლებამდე როგორც ყველა გონი თელ საქართველოში კი არა მგონი თელ დედამიწაზე მოვიხადეთ ეს რაღაცა გაციება მოვიხადეთაც არ ქვია იმიტომ რომ ბრუნდება და არ აქვს მნიშვნელობა ერთხელ შეხვდება ორჯერ თუ ათჯერ და ვიყავით გაციებულები, ვიყავით ხრები ძახი რომ მეც ვიყავი გაციებული, მაგრამ მე ახლა ნუ თავიდან ესეთ სიტუაცია იყო რომ არ უშვებდით გაბრიელს და კეთუსას ბაღში, მაინც იცით ბაღში ხო მეტი შანსია რომ მოიტანო გაციება და ბავშვი გაცივდეს და ნუ სკოლაში ბიჭები ნამდვილად მადლობა ღმერთს კარგი იმუნიტეტი აქვთ არ ვიცი სკოლიდან არაფერი არ მოუტანიათ, იმიტომ რომ სკოლაში არ არის ის როგორც ბაღში, ბაღში ეგრე არიან, რა თქმა უნდა და სკოლაში არ არის, ხო რა თქმა უნდა ეგრე. სკოლაში უნდა ვიაროთ, თუ გვინდა სწავლა განათლება, ხო და არაფერი არ მოუტანიათ სკოლიდან და აი ესე ჩემი ნიმიტი რადგანაც მოდიოდა და ახალი წელი და
ჰქონდათ ზეიმები და ქეთოსას გამოსაშვები წელი აქვს, ანუ ეს წელი და მე სკოლაში მივდივარ, თან ისე მოხდა რომ ფაქტიურად წესიურად არც არავინ ერთმანეთს არ ვიცნობთ. თან ეს კორონა რო დაემთხვა 2 წელი იყოთ, რამდენი იყო და არ დადიოდნენ ბავშვები და მოკლედ არც საერთოდ ქეთოსას თუ ბახში უვლია არ ვიცით და დიდო ხო და აი მე დაშვები შევჭამ. ხო და მაგითო გადავწყვიტე რომ მეთქე ზეიმები აქვს და მეთქე ცოდები არ ბოლოსკენ მივიტანე რაც შეიძლება ბოლოსკენ და მეთქე გავუშვებ რა რაღაცა სახში ვასწავლეთ ქეთსაც თავისი პატარა ლექსი ქონდა სასწავლი გოჭიის გოჭიის როლის შეხვდა და გავუშვი და ესე იგი პარასკევი იყო, არა პარასკევს ქონდა ზეიმი და ხუთშაბათს მირეკავენ ბაღიდა რომ გაბრიელს აქვს სიცხე 38-იო და დაიყვანეთო. ესე ნუ გაბრიელი რა თქმა უნდა აცივდა. ქეთუსა გადარჩა, ანუ მეორე დღეს ახლა ქეთუსას რადგან არ ქონდა არ გავაკეთე ის რომ ქეთუსას დამიტოვებინა, რა ზეუნი დამიტოვებინა, ბავშვს არ ქონდა სიცხე, არაფერი არ ქონდა და ქეთსას ჩაუტარდა ზეიმი, გაბრიელს რა თქმა უნდა არ ჩაუტარდა, იმიტომ რომ თან ისედაც ახლა ხო ხედავთ როგორი ეს არის, რაღაცებს ამბობს, ბევრ რაღაცებს ამბობს, ყველაფერი კარგად ესმის, ძალიან ჭკვიანი ბავშვია უბრალოდ, აი რაღაცა აგვიანებს ჯანმრთელობა და ლაპარაკს. ნუ არაფერი არ შეხვდებოდა რა თქმა უნდა როლითან, მით უმეტეს პირველი წელი იყო ჩვენთვის ბაღში. მოიტანა გაბრიელმა, მერე გადაედო ქეთუსას რა თქმა უნდა და ჰქონდა აი საშინელება მაღალი ტემპერატურები რა იყო და ხო დე დამაცადე დედიკო და ესე იგი ყველაზე მაღალი სიცხეები პირველი ვინც იყო მომტანი იყო გაბრიელი და ჰქონდა რა 38 გასა შემეშალა 40 სიცხე და ერთი ხაზი, ნუ მაქსიმუმ რაც გავზომე და იყო დედა. ხო და ჰქონდა ძალიან დიდი სიცხეები, თან ნუ კიდევ კარგი დამწევი უკლებდა, მაგრამ ამ სიცხეების გამო მოკლედ ძალიან რა თქმა უნდა არ ქონდა მადება, დაიკო კიდევაც ზონაში ცოტა და ესეთი მშვენიერი ეს შეხვდა. მე ქეთსა გაცივდა, მე გადაედო იოანეს უფროს ბიჭს, იმას ქონდა 1-2 დღე, შეიძლება მეორე დღეს უკვე რაღაც ქონდა სიცხე, მარტო სიცხე ქონდა, მეტი არაფერი და გამოვიდა. მაგრამ ყველაზე ცოდო ის იყო, აი მე შეხვდა რა თქმა უნდა. აბა როგორ იქნებოდა, ხა სხვა გამოაკლდებოდა თავის კოლექტივს და შეხვდა დავით დათუნესეს, დააწყებინა ხვება, ინგალაციები, ექიმები რა ექიმი, პედიატრი და მოკლედ ძლის გამოვედით და მოკლედ იმიტომაც ბევრი რაღაცაა და ვერ იმასქენი, ვერ გადავიღე. მაგრამ აი ეს ვიდეო რომელიც ეს გეზინს გაკეთებთ უკვე გამოკეთდი და მაშინ ჩავწერე და აი ეს ვიდეო თუ არ გინახავთ ნაძვის ხეს რო ვაწყობთ ის მანამდე იყო და მაგის მერე გაგცილდეთ ხო. ხო და ეგეთი ამბები, მინდა ჩავწერო ვიდეო, ახლა ჩემ ერთ გამოწევნან თხოვა რომ აქვს შეუძენია ჩვენარი ჭურჭლის სარეცხი მანქანა და რომ ვუთხრა თუ როგორ რაშვები, როგორ შვები და რას ვაკეთებ. აუცილებლად ახლა შემოვატრიალებ კამერას და გადავიღებ და გეტყვი თუ მე რას ვიყენებ და აბა წავიდეთ მაშინ. იცით ეს მოკლედ ჩვენ ჭურჭლის სარეცხი მანქანა არის Samsung-ის ფირმის და სად გვიწერია მოდელი არის IS, მოდელი არის ანუ IS. ეხლა დედიკო, აი ეს არის მოდელის სერია. და კიდე ეს მოვედი და მართლა დათუნას 2 კბილი აქვს, ძა პატარა.
ხუდი. და საყვარელი დათუნა. შენ ხარ საყვარელი დედა ცხოვრება და შენ ხაჩი სიყვარულო ძალ. ჩეგინაცვალე ქეცეს. დავედების დღე ქონდა 21 ნოემბერს და 20 ნოემბერს აი ეს საყვარელი შრამი დავიდეთ. სკვერში ვიყავით, ასე რა ქვია. რაღაც ახალი სკვერი იყო. შევედით, არც მინდა გახსენება იმ სკვერის, მოკლედ ძალიან ვინერვიულეთ, ჩამოვარდა ის სატრიალო ის რო არის, საქანელა ხო იცით? და 4 ბავშვი ხდება და რო ტრიალებს წრეზე. მოკლედ საშინელება არის, არ მინდა მაგის გახსენება, იქიდან გადმოვარდა და გაუსკდა თავი. უზარმაზარი ჭრი, ანუ სიღრმის ჭრილობა ქონდა და მოკლედ და აღჭირდა გაკერვა და ნაკერების დადება მე რა თქმა უნდა ნაკერები ამოვიღეთ და ახლა მას ვისმენ სპეციალურად რომ შამი არ დარჩეს და იმედია გავუვა და თუ არ გავა და არც ეგ იქნება პრობლემა ისეც ლამაზია ჩვენი ლამაზო მოკლედ რა ხდება ახლა ხედავთ რომ ამოვაწყე უკვე ყველაფერი დღეში სხვათა შორის როცა სტუმრები არ ყავს და ისე ერთხელ ვრეცხავ ხოლმე ნუ რა თქმა უნდა ხელითაც ვრეცხავ არ გიგონოთ რომ მარტო ამაზე ვარ გადასული ხელითაც ვრეცხავ, იმიტომ რომ მიყვარს ხელით რეცხავ, უბრალოდ ხანდახან ძალიან მიშრება, ხელები მაინც მიშრება. მიუხედავად იმისა, რომ ფროშის ჭურჭლის საშუალებას ხმარობ, მაინც წყალი აშრობს. ესე იგი, მოკლედ რა ხდება. პირველად გეტყვით ის, რომ პირველ იმაზე ჩართვაზე აუცილებლად უნდა ჩავყაროთ მარილი. მარილი იყრება აქა, მარილი, სპეციალური მარილი, რა თქმა უნდა, ნახეთ, ყოველთვის ესეა, როცა მოხსნით, ამოდის წყალი. აი აქ მოყვება ამ ჭურჭლის საერთო მანქანას სპეციალური ჩასადები ძაბრი, რომლის მეშვეობითაც ჩადებთ შიგნით ძაბრს და ჩაყრით მარილს. მარილი უნდა ჩაყაროთ, სხვათა შორის ბევრი არ არის ისე, რომ აი რაღაცა 2 სუფრის კოვზე ან 3 სუფრის კოვზე არ ვიცი ცოტა მეტი თვალის ზომითაც უნდა ჩაყოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი აი ადგილია და არ გეუბნებით რომ უნდა გაავსოთ, მაგრამ უნდა კარგად ბლომად ჩაყაროთ. ნუ რა თქმა უნდა მარილი უნდა იყოს, იმიტომ რომ არ არის ჩვენთან ისეთი რბილი წყალი და ხო, ეს არის, ნახეთ, ახლა დანარჩენი ისინი არაფერში არაფერი არ გჭირდებათ. ერთადერთი რაც უნდა იცოდეთ, ნუ რა თქმა უნდა, ყველა მიცის, რომ ჭურჭელს არ ვაწყობთ საჭმელის ნაბს, ანუ არ ვიძახი ის, რომ თეფში უნდა გარეცხოთ და მერე ჩადოთ, აქ არ არის ეგრე. ნამდვილად მე არ შვები, უბრალოდ აი რაღაცა მაგალითად მწვანილის პატარა მწვანილი ან რაღაცა ესეთი პატარა ნაკუწები საჭმლის არ უნდა შეყვეს, იმიტომ რომ მერე აქ ჩადის და მერე იჭედება. მოკლედ ეს იხსნება ესე ადვილად. აი და აი ეს ფილტრი ირეცხება. ეხლა ხან გავრიცხე, მაგრამ უკვე შეხედეთ გასარეცხია. ირეცხება რა უბრალოდ გამდინარე წყალში. გაავლებთ რა, მეტი არაფერი, არც ჭურჭლის ჟელი არ ჭირდება არაფერი, იქაც არაფერი არ გროვდება, ჩაი ჩემთან ჯერ არ გროვდება და ჩვენივრად აი ესე ეჭირება. რა თქმა უნდა, ესენი უნდა ჩაჟდეს. უნდა დაიცადეთ, თუ ჩაერთვება, არ ართვება. მოკლედ ეს არის რაც იწმინდება პერიოდულად. არ დაგავიწყდეთ ამის გაწმენდა. ხო. მე კიდე შესაძლებლობა არის რომ აი ამებში რომლებიც ტრიალებს თუ რამე შეყვათ საჭმელი ან რაღაცა აი ამებში ჩაიჭედოს პატარა ამებში და მანდაც მიაქციათ ხოლმე ყურადღება რომ რამე არ იყოს თუ დაინახავთ რომ გაწმინდოთ აუცილებლად. ხო, რომ არ იყოს შიგნით გაჭედილი, თორემ ერთ წყალს არ უშვებს წესივად და ასე რომ ეს არის. ეს ზედა სექცია არის ჩემ შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში ჭიქების და პატარა ფიალების, რაც ქვევით არ დაიდება, ნახე, აი აქ არ დაიდება არანაირად პატარა ფიალები და აი აქ ფიალებს აქ ვაწყობ ხოლმე. საერთოდ აქ ეს გადმოდის. ეს მართალი გითხრათ, აქაც შეიძლება პატარა ჭიქების, ჩაშკების და აიმების დაწყობა. აქ აქვს ესეთი სექცია, სადაც შეგიძლია დანები და ჩანგლები ჩააწყოთ, ანუ ამიმეებში. მაგრამ ამას ნაკლებად ვიყენებ. აქ აქვს ესენი, აი ეს ნახეთ, აი ეს ესენი შამპანიურის ჭიქებისთვის, ანუ უკუღმო რო ამოატრიალებთ, აქ პატარაზეც გაგუნდება ესა რა ქვია. წვრილი ესენი და აქ ფეხი აქვს რა, ხომ მიხდეთ. ნუ ჭიქებს დააწყობ, რა თქმა უნდა, უკუღმა იწყობა, აი ეგეც არავისთვის არ არის ცნობი.
ხო ეს სხვათა შორის აი ეს ეს არის მგონი ზევითაც და ცოტა ქვევითაც შადის აქ აი ამებში ნახეთ აი აქ უნდა მოუჭიროთ და მეორეა აქ ერთ დროულად ახლა ხელებს ერთ დროულად ვერ მოუჭერ და ადის ზევით ანუ რამე რომ ისეთი დადოთ მაღალი რაც აი ქვაბი მაგალითად ოღონდ მაღალს მაინც ვერ დადებთ ისე ძალიან არა ის სხვათა შორის დადებთ ესე ხო ზევით ადის ასე რომ ქვაბი მაღალი თუ იქნება დადებთ და ოღონდ ნახეთ რა რას გეტყვით ყოველთვის თეფშებს რო ჩააწყობთ ყოველთვის შეამოწმეთ ზევით არ არის პრობლემა არანაირი ანუ ზევით ახლა მთავარი აქ შეეტიოს და აქ არის ერთი პრობლემა ის რომ როცა შეწერთ ამას ჭურჭლიანს აი ეს დაატრიალეთ აუცილებლად ნახეთ ტრიალებს თუ არა იმიტომ რომ შეიძლება რაღაცას გამოედოს რაღაცა იყოს მაღალი არ დატრიალდეს და არც გაგირეცხავთ არაფერს ხო ეს მოყვება რა თქმა უნდა დანაჩანგლისთვის და კოზებისთვის და რაღაცა ეგეთებისთვის მაგალითად აქ შეგეძლოთ ჩადოთ აი მაში თავსახურები პატარა რომელიც რა თქმა უნდა ზევით რო ჩადო შეიძლება ჩაგიცურდეთ და ჩაგივარდეთ იქ არ გინდათ აი აქ ჩააწყეთ ჩა და ანუ დანაჩანგლებთან ერთად ეხლა გაგეტყვით ნახეთ როგორ რაღაცა აქვს აქ ამას არ აქვს ეს არ მოძრაობს მაგრამ აი ამას აქვს ან ხარეს ეს გადადეს რა თქმა უნდა შეხედათ ესეთი ის აქვს აი შეგიძლიათ დააწვინოთ და რამე ისეთი ჩატოთ ანუ ხდებით აქეთაც აქ რო აი შეხედათ მთლიანად მოხსნათ და ჩაოლებდეთ ქვაბი ჩადოთ რა ანუ რო არ შეუშალოს ამ იმებმა მოკლედ ჭურჭლის ჩასაწყობმა აქ ჩაოლებდა ჭურჭელი იწყობა მაგრამ ნახეთ აქ ღრმა ჭურჭელი არ იწყობა იმიტომ რომ ანუ ღრმა ფიალები ან თეფშები უფრო სწორედ არ ჩაეწყობა აქ უფრო ბრტყელი და ესა და ეცადეთ თუ გაქვთ დიდი ზომის თეფში ანუ ძალიან დიდები რო არის ხოლმე ჩაეწყოთ აი ნაპირში აი აქ ნაპირში ну აქეთაც შეგიძლიათ მაგრამ ყოველთვის ცადეთ რომ ტრიალებდეს ეს და არ ედებოდეს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ შეიძლება არ გაგირეკოთ ჭურჭელი აი ეს განყოფილება აი ეს შეხედათ დაინახავთ კიდევაც აქ შედარების სრულათა აქ უფრო სრულათა აი ესენი არის ღრმა თეფშებისთვის მე ესე ვიყენებ იდეალურად ჯდება ღრმა თეფშები და ესეთი ცოტა სხვანაირი ფორმის თეფშები, რომლებიც აი მაგალითად აქ რო ჩადოთ, გადაიხრება და არც ერთ და რა თავარია ყოველთვის დააკვირდეთ თეფშებს შორის უნდა იყოს ადგილი, ანუ თეფშს რო ჩააწყობთ, ყოველთვის იყოს ადგილი, ანუ არ იყოს თეფში ერთმანეთზე მიჭყლეტილი. ხვდებით, თორემ მაგის არ გაერეცხება. მოკლედ ეს რაც იყო ჩაწყობასთან დაკავშირებით. ქვაბებზე როგორც ქვევით ვდებ ხოლმე, ასევე ზევითებ თუ გაქვთ საშუალება, ანუ საშუალება იმის, რომ აქ იმდენი რამე არა გაქვთ, რომ შეგიძლიათ ჩადოთ ქვაბი, ჩადეთ ქვაბი, არაა პრობლემა. ნუ აქაც შეგიძლიათ და თეფშები რაღაცა კოვზები. აი, მაგალითად, აი წვნიანის კოვზები აქ არ ჩაიდება ლოგიკურად. აქაც ნაკლებად, იმიტომ რომ შეიძლება ჩაგიძრეთ, იმიტომ რომ ამ ხელა ისინი აქვს. და აი ამაზე ვდებ ხოლმე. დედიკო რო იყოთე? აი ამაზე ანუ ამოყერავებული პირით ქვევით ვდებ ხოლმე მან და ხის კოზებს და სხვათა შორის. ეცადეთ რომ ჭურჭლის არც მანქანაში არ გარეცხოთ დანები, იმიტომ რომ ბლაგდება, ნუ ესე გამიგია მე. ნუ აქ ვიცით რომ იდება კაფსულები. ფხნილი მე არ მქონია და ასე რომ არ ვიცი ფხნილის ჩა ანუ ფხნილი სპეციალურად ჭურჭლის არეცხი მანქანისთვის და არ რამე ფხნილი არ ვიცი მე არ მეხმარია ფხნილი მე პირდაპირ დებ ხოლმე კაფსულებს და რა თქმა უნდა უნდა შეკრათ ესე აი აქ ამის გაწევით იხსნება ოღონდ რა თქმა უნდა რო გაიხსნება თავი რო ჩართავთ გასარეცხად თავისითვე იხსნება და ანუ არ გჭირდება თქვენ გახსნა და მე თავისითვე იხსნება და გამოდის ის კაფსულა რომელიც რეცხავს აქ არის დამარბილებლის ჩასასხმელი აი დაიმახსოვრეთ ეს ნიშანი ნიშნავს დამარბილებელს ანუ საპრიალებელს უფრო და ამასაც ესე ახსნით და აი აქ ისხმება საპრიალებელი, აქაც საკმაოდ დომათ უნდა ჩაასხათ საპრიალებელი, მაგრამ არის ისიც თვითონ კაფსულები, სადაც ყველაფერი ერთად არის, მაგრამ აი მე გირჩევთ რომ მარილი მაინც ჩაყაროთ, ანუ საპრიალებელს თუ არ ჩაყრით, მარილი აუცილებლად ჩაყარეთ, იმიტომ რომ მაინც კაფსულაში რაც უნდა იყოს, იმდენი არ იქნება საკმარისი რომ იყოს თქვენ იმას. მოკლედ, ირთვება ამითი. ეხლა რა ხდება? ეხლა მე რას ვიყენებ იმას გეტყვით.
ესეგი ეს არის აი შეხედეთ ახლა მარილის საყიდელი მაქვს და საბრელებელი ჩასასხმელი მაქვს აუცილებლად ნახეთ აი ეს ნიშანი არის მარილის ნიშანი რომ აკლია მარილი თან თავიც თვე გინდეთ რომ აკლია და ეს არის საბრიალებელის ნიშანი ნუ ეს ეს არის ტაიმერის ნიშანი ნუ არაზუსტ არ მინთებს და არც მე არ ვიყენებ იმას რომ რაღაცა რამოდენიმე საათის მერე გამირეცხოს იმიტომ რომ ჩემთვის არ არის პრაქტიკული იმ წუთას და იმ დროს ვერ თავ მოკლედ ეს არის და ჭუჭყიანი ანუ ძალიან ჭუჭყიანი იმისთვის 3 საათი სჭირდება არის ეკო ანუ რომელიც ზოგავს როგორც წყალს ასევე ენერგიას და ეს არის შედარებით ანუ ნახეთ როგორი ის არის ხა ზუსტად შეიძლება არ მახსოვს მაგრამ რას ვიყენებ მე ესეც ნაკლებად დაჭუჭყენებული იმისთვის არის თუ ზუსტად დაგჭირდებათ კონკრეტულად ანუ ინსტრუქცია შეგიძლიათ ინტერნეტშიც ნახოთ მე ვთავ ხოლმე აი ამას და ნახეთ რატო ვთავ შედარებით ახლა მე არაზუსტ არ 1-2 ჯერ გამირეცხავ 3 საათიანი ჩემთვის 3 საათი ლოდინი ძალიან ბევრია ჭუჭლისთვის და ასე რომ ვთავ ხოლმე აი ამას აი შეხედეთ 1 საათი აქვს ესა და აი ეს შეგიძლიათ დააჭიროთ ხოლმე როცა არის ნახევრად სავსე ჯუჟე საერთოდ მანქანა ანუ ნახევარად რო გაქვთ და არა გაქვთ მთლიანად გავსებული თუ არა და არა ჭერთ და ეს არის გამოხარშვის ანუ შეხედეთ ბავშვის ბოთლი ახატია ეს ნიშნავს რომ მაღალ ტემპერატურაზე ანუ დეზინფექციას უკეთებს ყველაფერს ეს არის აი შეხედეთ კაფსულას ანუ კაფსულის ნიშანი რომელსაც ხმარობ ხოლმე მე ანუ ვრთავ ამას და კაფსულის ნიშანს ანუ რომ კაფსულაში არის ყველაფერივე ანუ ხო და ისეს კაფსულასაც განახებთ ანუ ჩემ კაფსულაში ყველაფერი ერთად არის მაგრამ მაინც მაროს ყოლი და საპირალებელსაც კიდე ყოლი ხოლმე და ესე იგი რომ დააჭერთ ამას ან კონკრეტულად რომ იმასაც გინდათ აერჩეთ იცით რა არის უფრო უმეტესად არის ხოლმე აქ უფრო აი დროს მიხედვით რა რაც უფრო დიდი დრო აქ უფრო ჭუჭიან იმას რა ქვია ცხიმიანსაც ისეთ ცხიმიანს არ როზენ რაღაცა ცხიმები წვიოდეს მაგრამ უფრო ჭუჭიანს უფრო მეტი დრო სჭირდება და მაგით მიხვდებით რომ ეს ნაკლებად ჭუჭიანი უნდა იყოს ესა და თან უფრო მალე გაგირეცხავთ და მოკლედ ამას დააჭერთ ამასაც დააჭერთ და ნუ ეს რა თქმა უნდა ეს ჩამკეტია რომ ბავშვმა არ გაგიხსნათ და ვაჭერთ სტარს რა თქმა უნდა და სტარს დააჭერთ თუ არა ეგრევე ხურავთ მაგრამ ახალი დაწყებული ეს ანუ არის რეცხვა შეგიძლიათ უცხოს და უცხო რაღაცა გაგახსენდეთ რომ ისა გაქვთ ჩასამატებელი რაღაცა შეგიძლიათ უცხოს გამოხსნათ ანუ თავიდანვე და მე ეგრევე არაფერს არ ეჭერთ პირდაპირ ხურავთ და აგრძელებს რეცხვას ნუ ეს არის თავარი რა ვიცი მეტი ეს არაფერი არ გვაქვს აქ მიწყია მე აი ამ საპრიალებელს ხმარობ ფროშის უკან მოკლედ დათუნას ისა მარილი საყიდელი გვაქვს და ხმარობ აი ფინიშის აი კაფსულებს აი შეხედეთ ანუ ნახეთ ეს ფხნილია ეს რომელიღაცა ეს არის მოკლედ 3 კომპონენტიანი ეს არის ჭუჭლის სარეცხი კაფსულები და რა თქმა უნდა ამას გახსნა არის საჭიროება პირდაპირ დებთ იმ უჯრაში და თავისითვე იხსნება ის პარკი. მოვედი დედიკო. მოკლედ. აიდი. აიდი. არა დაიცადე ამ ხელით ვერ მოხსენ და ცოტა ერთ წესს გასარეცხი მაქვს ახლა. ხო და ეს არის მოკლედ ჩვენ ჭურლის სარეცხი მანქანა ძალიან მაგარია, არ ვიცი თუ არის საშუალება აუცილებლად გააკეთეთ. თუ არის საშუალება და ადგილი აუცილებლად იყიდეთ და დაამონტაჟეთ, იმიტომ რომ არის, არ ვიცი, ძალიან დიდი შვება. აი მაგალითად სადღაცას გადიხართ და რაღაც უცებ მიირთვით და ვერ ასწრებთ ან დროში ვერ ასწრებთ რომ გარეცხოთ რაღაც ხელით და ჩაყრით ამას ჩაართავთ რა თქმა უნდა იმდენ დრო არ ჭირდება რა თქმა უნდა რაც ხელით უნდა იდგეთ და რეცხოთ აი შეხედეთ ხელით მო გარეცხილი არ ფიქროთ რომ მარტო ამით რეცხავ ასე რომ მოკლედ ვისაც გაქვთ საშუალება აუცილებლად შეიძინეთ ამით დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო მივხედავ ახლა ბავშვებს სახს და
ერთი განახებთ კიდევ გარეთ რა ხდება. თოვს ისევ თოვს და აქ კიდე არ ჩანს ისე ლამაზად არის მოთოვილი. მოკლედ დაგემშვიდობებით დროებით მომავალ ვიდეომდე ჩემო კარგებონ.